საქართველოს წევრის ვიდეო მიმართვას ქართულად ცნებაშიც გამოეხმაურნენ. სახელისუფლებო გუნდი აცხადებდა, რომ ძალადობისაკენ მოწოდებას უმკაცრესი რეაგირება უნდა ქონდეს როგორც სახელმწიფოს, ასევე საზოგადოების მხრიდან. ქართული ცნება მოუწოდებს ყველას მკაფიოდ და ნათლად გაემიჯნონ ძალადობრივ მიმართვას. როგორც სამართლებრივ შეფასებას მიცემენ ამ უმადრუკე ადამიანის მუქარას, მე არ ვეცი, მაგრამ ფაქტია, რომ ეს მისი ტექსტი, რიტორიკა გამოხატავს იმ შინაარს, რაც გააჩნია ამ საერთო პოზიციურ გუნდს, ვინაიდან ლიდერი მათი იყო, არის და მომავალში იქნება სააკაშვილი, რომელმაც არანაკლები მძიმე განცხადება გააკეთა, მოვიტყოდი, უფრო მძიმე განცხადება გააკეთა და დღეს ეს ადამიანი რაღაც ოპოზიციამ დაბალღობეც წარმოადგინა და ყველა გაემიჯნა. სააკაშვილს გაემიჯნონ იმ განცხადებაში, რაც გააკეთა. ერთიც უბადრუკია, მეორეც, მაგრამ რეალურად გამოხატავს ამ გაერთიანებული ოპოზიციის შინაარს, მათი ქმედებების და მათი დამოკიდებულების სახელმწიფო სტაბილურობის მიმართ.